გაგრძელება იქნება მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ საქართველო როდისმე მაინც და როდისღაც დაახლო მომავალში დაიბრუნებს საკუთარ სახეს. ანუ საქართველო იქნება თვითყოფადი და არავინმეზე დამოკიდებული. Ეცით რას გეტყვით, ეს ეღა ვიზია დამოკიდებული თქვენ ჩემზე უკეთ იცით. მე მინდა რომ საქართველო იყოს თვითყოფადი და მე მგონია რომ აი აქ მოსულ ხალხსაც იგივე უნდა, მგონია კი რა დარწმუნებული ვარ და ასევე იმედი მაქვს რომ ოპოზიციურ ძალებსაც იგივე უნდათ. ძალიან მადლობთ.